მოგესალმებით, სტუდია რე, გთავაზობთ მორიგ დისკუსიას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ არა ზოგადად დიდი ჰესების მშენებლობაზე საქართველოში, რომელზეც რამდენიმე დისკუსია მიუძღვნა ჩვენმა სტუდიამ, არამედ კონკრეტულად ხუდუნ ჰესზე ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ამ ჰესის მშენებლობას, ან რას წააგებს საქართველო, როგორც სახელმწიფო, ასევე საზოგადოება, აი ამ ჰესის აუშენებლობით. სწორედ იმიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ამ თემაზე ვისაუბროთ, რომ ბოლო ხანებში ერთი მხრივ საზოგადოებრივ სხვადასხვა ჯგუფებში დისკუსია ძალიან ფართოდ გაიშალა და ძალიან ბევრი ორგანიზაცია გამოთქვამს თავის მოსაზრებას და ძალიან ბევრი კერძო პირი და ამავდროულად ძალიან მკაფიო პოზიცია დაიკავა მთავრობამ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ჰესი აუცილებლად უნდა აშენდეს. მოდით გავარკვიოთ აი ამ პროექტის ავანჩავანი დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. წარმოგიდგენთ დავით ჩიპაშვილი, მწვანე ალტერნატივას წარმომადგენელი, გიორგი შუკაკიძე, ენერგეტიკის სამინისტროს ენერგეტიკული დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, თამარ შარაშიძე, გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი და დავით ადეიშვილი, ეკონომიკის დოქტორი, მდგრადი განვითარების ექსპერტი. დიდი მადლობა, რომ მოხვედით დღეს სტუდიაში. ვიდრე დავიწყებთ საუბარს, მინდა რომ ერთად ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კოლეგამ ნინო გელაშვილმა მოამზადა, თავად ხუდუნ ჰესთან დაკავშირებით და მცირე ისტორიული ექსკურსიც ახლავს აი ამ სიუჟეტს. ეხლა სადაც ჩვენ ვდგევართ, ეს რო წყლით იბარება მთლიანად, ეგ ვეჭველი არის ახლა. აი სადაც ჩვენ ეხლა ანძები რომ დგას კლდეზე, ამის შუა წელამდე მოვა წყალი მინიმუმ. ანუ აი ხაიში რასაც ქვია უშუალოდ, მთლიანად წყალქვეშ ექცევა. ხუდუნ ჰესის აშენების შემთხვევაში სოფელ ხაიშთან ერთად მის თემში შემავალი ექვსი სოფელი დაიტბორება და 200-ზე მეტ ოჯახს გადასახლება ემუქრება. მოსახლეობას სოფლის დატოვება არ სურს. თუმცა მოსახლეობის სურვილი არ არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ჰესის მშენებლობას ეწინააღმდეგებიან. გარემოზე ზემოქმედების შეფასება ჯერჯერობით მომზადებული არ არის, თუმცა ეკოლოგები და გეოლოგები მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობენ. ბუნების ინტეგრაციული თვისებების მახასიათებლები, ყველა მახასიათებელი შეიცვლება. როდესაც დავაგროვებთ ამხელა მასის წყალს მოცულობა მხედველობაში, რომელიც აღემატება წლიურ ჩამონადენს, მდინარე ენგურის წლიურ ჩამონადენს აღემატება და წყლის სარკის ზედაპირი. ყველა იმ მახასიათებლებს, კოლექტიურ მახასიათებლებს, რომელიც სისტემას ახასიათებს. ეს მახასიათებლები გარემოსათვის არის შემდეგი. ეს არის წნევა, ტემპერატურა, ტენიანობა და სიმკვრივე. ყველა ეს მახასიათებელი შეიცვლება. გიორგი სურგულაძე მიიჩნევს, რომ მთავარი პრობლემა ეკოლოგიურად უსაფრთხო ბუნებათსარგებლობის კონცეფციის არარსებობაა. საკითხი, რომელიც ჩვენ წინაშე დგას, მასშტაბური ჰიდროელექტროსადგურების, საერთოდ არ დადგებოდა, რომ ქვეყანას გააჩნდეს ბუნებრივი რესურსების რეგულირებისა და აპრიორში ეკოლოგიურად უსაფრთხო ბუნებითსარგებლობის კონცეფცია. ხუდუნ ჰესის მშენებლობა ჯერ კიდევ 80-იან წლებში დაიწყო. 2011 წელს საქართველოს მთავრობამ 15 ახალი ჰესის მშენებლობის გადაწყვეტილება მიიღო. მათ შორის ხუდუნ ჰესი უდიდესია. ინდურ-ინგლისური კომპანიის ტრანსელექტრიკა ჯორჯიას პროექტი მდინარე ენგურზე 700 მეგავატიანი ჰესისა და 200 მეტრის სიმაღლის კაშხლის მშენებლობას ითვალისწინებს. ენერგეტიკის ყოფილი მინისტრის მოადგილე ჰესის მშენებლობას როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური საჭიროებით ხსნიდა. რა თქმა უნდა, გადასახადებიც კარგია, რომელიც ბიუჯეტში წამოვა. რა თქმა უნდა, ექსპორტი კარგია, რომელიც ასევე შემოსავლებს უზრუნველყოფს ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა, ენერგოუსაფრთხოებისათვის, რომ კიდევ უფრო ნაკლებად იქნები იმპორტულ ელექტროენერგიაზე დამოკიდებული და გაზრდი შენს ადგილობრივ წარმოებას და პირიქით ექსპორტზე გაიტან, ეს საერთოდ ზოგადად პოლიტიკურ სტაბილურობას უზრუნველყოფს. ჰესის პოლიტიკურ მნიშვნელობაზე საუბრობდა საქართველოს პრეზიდენტიც. თავის დროზე ჩვენ რო ხუდონი აგვეშენებია, საერთოდ ერთი გრამს ვერ დაგვაშანტაჟებდა აქედან 100 მეტრში მყოფი ერთი ქვეყანა 90-იან წლებში და შემდეგ 2000-იან წლებში. ადრე რუსები ხრიდნენ ჩვენ მთებში გვირაბებს, იმისაც რომ ჩვენი დამოუკიდებლობისთვის ძირი გამოეხარათ. ეხლა ჩვენ ვთხრით გვირაბებს იმისაც რომ საქართველოს დამოუკიდებლობა გავაძლიეროთ. სოფელ ხაიშის მოსახლეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში ადგილობრივების აზრის იგნორირებაზე ჩივის. ეს ხო მოსახლეობასთან მჭიდრო ურთიერთობებით, კონტაქტით და რაღაც ურთიერთთანამშრომლობის გზით უნდა გადაწყვეტილიყო და არა ასე ერთი ხელის აღებით, რომ აი ხუდონის აშენება გადაწყვეტილია, ეს ქვეყანას სჭირდება და თქვენ უნდა წახვიდეთ. დიდი უმრავლესობა, რა თქმა უნდა, მთლიანად მთელი მოსახლეობა თანახმაა, რომ ენერგეტიკა განვითარდეს, მაგრამ არა ჩვენი გაუბედურების ხარჯზე და არამედ რაღაც სხვა ალტერნატიული საშუალებებით. მასშტაბური ჰესის მშენებლობა 2012 წელს უნდა დაწყებულიყო და 6 წელიწადში ექსპლუატაციაში შესულიყო. გასულ კვირას ხუდონ ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ არაერთი საპროტესტო აქცია მოეწყო. მზად ვართ ნებისმიერ დონეზე შეხვედრაზე დოკუმენტებით ველაპარაკოთ, მაგრამ სამწუხაროდ დოკუმენტებით არ გველაპარაკებიან, იმიტომ რომ იციან, რომ მათ ჩადებული აქვთ ავანტიურა ამ დოკუმენტებში. აქციის ორგანიზატორები ქართულ ოცნებას წინასაარჩევნო დაპირების შესრულებას ითხოვენ. აქ არის ლაპარაკი გვერ შესრულებაზე. პირობა იყო რომ აკრძალვა და დღეს 16 სექტემბრიდან მოყოლებული და მანამდეც უკვე დაიწყო ხელისუფლებამ, მათ შორის სამწუხაროდ ივანიშვილმაც საუბარი იმაზე, რომ თურმე და მოსახლეობა უნდა შეეგუოს იმას, რომ გადაწყვეტილი ყოფილა ეს საკითხი. ეს საკითხი არც გადაწყვეტილია ჯერ ერთი და ეს არის ზეწოლა ადმინისტრაციულ ორგანოების და მოსახლეობაზე და მეორეც ერთი დაპირება იყო საპირისპირო არა მშენებლობა ხუდონ ჰესის, არამედ მისი და სხვა დიდი ჰესების მშენებლობის აკრძალვა. ყველა წყალსაცავი 40 მეტრიდან დაწყებული იწვევს მიწისძვრებს. ჰესის მშენებლობა მწერლებმა და აკადემიური წრის წარმომადგენლებმაც გააპროტესტეს. ჩვენი ვალია გადავარჩინოთ და შემოვნახოთ არა მარტო ჩვენ შვილებსა და შვილიშვილებს ის რაც დაგვრჩა, არამედ მთელს კაცობრიობას. იმიტომ რომ მთელი კავკასია და თვითონ საქართველო განსაკუთრებულად მრავალფეროვანი და განსაკუთრებულად ლამაზი და იდუმალი ბუნებით გამოირჩევა. ჩვენ უნდა შევჩერდეთ ამჟამად მცირე ჰესების მშენებლობაზე მხოლოდ, სადაც არ უნდა იყოს ეგ, რათა შევინარჩუნოთ ის ელემენტარული, ასე ვთქვათ, გარემო, ბუნება, რომელიც ჩვენთან არის წარმოდგენილი. რას წარმოვიდგენდი, რას დავიჯერებდი, კოშმარში არ დამესიზმრებოდა, რომ გავიდოდა 25 წელი და ისევ იგივე საშიშროების, იგივე უბედურების წინაშე აღმოჩნდებოდა ჩვენი ქვეყანა. უნდა გამოვიდეთ ქუჩაში, გამოვიდეთ ყველგან, სადაც კი შესაძლებელია და ხმამაღლა ვიყვიროთ, რომ გაიგონონ ჩვენმა ხელისუფლებაც და მსოფლიომაც, დასავლეთმაც, რომ ჩვენ ამას არ დავუშვებთ, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი, ჩვენი ქვეყნის მომავალი დამოკიდებულია იმაზე, საერთოდ ეს მიწა ჩვენი იქნება თუ წყალქვეშ აღმოჩნდება. აქციების მონაწილეები ამბობენ, რომ პროტესტი მასშტაბურ სახეს მიიღებს. დიდი მადლობა, ჩვენ ახლა ვნახეთ ეს სიუჟეტი და ეს კითხვა ისევ ჩანს ქართულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. უნდა ავაშენოთ ხუდონ ჰესი თუ არა და რა არის ხუდონ ჰესი? ეს არის ენერგეტიკული დამოუკიდებლობა და უსაფრთხოება ქვეყნის თუ ეს არის ძალიან დიდი ეკოლოგიური საფრთხე? თქვენ დავიწყოთ ბატონო. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ დისკუსიის გვირაბების გათხრაზე საუბრობდა ხო მიხეილ სააკაშვილი ამ სიუჟეტშიც ვნახეთ. უბრალოდ აქ მე მგონი დღევანდელი დისკუსია მიეძღვნება უშუალოდ ხუდონ ჰესს წარმოდგენილი გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშის, მასზე დადებული ხელშეკრულებების მიხედვით და გათვალისწინებით და არა ზოგადად რაღაც ზოგად საკაცობრიო საკითხებზე, რომელიც სამწუხაროდ გაიმართა მსგავსი ტიპის დისკუსიები სხვადასხვა ფორმატებზე. თუმცა ზოგად საკაცობრიოს მიდგომა ჩანს, ხო, როდესაც ამ პროექტი უბრალოდ აქ რატომ ვამახვილებ ყურადღებას უშუალოდ პროექტზე და წარმოდგენილ პროექტზე, იმიტომ რომ როდესაც საუბარი არის, რომ ბატონი მიხეილ სააკაშვილიც ამბობდა, რომ თურმე ხუდონ ჰესი ეს არის რაღაც ენერგოდამოუკიდებლობის რაღაცა უზრუნველყოფა ქვეყნისთვის, ენერგოუსაფრთხოება და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა შემდგომ, როდესაც ჩავიხედებით დოკუმენტებში რა წერია იქ და რას გულისხმობს ეს ენერგოდამოუკიდებლობა და ენერგოუსაფრთხოება წარმოდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით. აქ უბრალოდ ხელში მაქვს გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშის ამონარიდი, სადაც პირდაპირ წერია, რომ ამ ჰიდროელექტროსადგურმა ზამთრის 4 თვის განმავლობაში ფიქსირებულ ფასად, ანუ 5.84 ამერიკულ ცენტად, დაახლოებით 9 თეთრად, უნდა მიაწოდოს საქართველოს ენერგოსისტემას მხოლოდ 133.9 მილიონი კილოვატ-საათი. შემდგომ სხვადასხვა დისკუსიებში გამოიკვეთა საკითხები, რომ აქ საუბარი არა 133 მილიონ კილოვატ-საათზეა, არამედ 300 მილიონ კილოვატ-საათზე, იმიტომ რომ არსებობს. დადგენილება ენერგეტიკის სამინისტროსი, უბრალოდ საქართველოს მთავრობის დადგენილება საქართველოში ელექტროსადგურების მშენებლობის, ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლის მშენებლობის ფლობის ოპერირების შესახებ ინტერესთა გამოხატვის წესის შესახებ, სადაც ერთ-ერთ მუხლად განსაზღვრულია ესეთი საკითხი, რომ და ციტირებას მოვახდენ უბრალოდ, რომ ინტერესთა გამოხატვის შედეგად გამარჯვებული პირის მიერ ელექტროსადგურის მშენებლობა ფლობა ოპერირების აუცილებელი პირობაა, რომ მოკლედ რომ ვთქვათ, ყოველწლიურად მიაწოდოს საქართველოს ამ ჰესზე გამომუშავებული ელექტროენერგიის 20%, რაც მათი ანუ ენერგეტიკის სამინისტროსი და იგივე ტრანსელექტრიკას განცხადებით, ეს შეადგენს ხუდონისთვის არა 133 მილიონ კილოვატ-საათს, როგორც ეს გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშშია მოცემული, არამედ 300 მილიონ კილოვატ-საათს. აქ აღსანიშნავია ერთი საკითხი. პირველ რიგში, გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით ეს არის დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც უნდა გაიცეს მშენებლობის ნებართვა ამ პროექტში. შესაბამისად, არა მანდ არასწორად წერია, არა ეგ ციფრი ეგ ისე არ არის და სხვა ციფრი არსებობს. ეს არის უშუალოდ ძალიან სერიოზული ნაკლოვანება გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში და სადაც ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში მსგავსი წარმოდგენილ არასწორ ინფორმაციაზე დაყრდნობილი გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშზე უნდა გაიცეს უარყოფითი ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა. აქ ეხლა რა მინდა ვთქვა და კიდევ 300 მილიონ კილოვატ-საათს მინდა დავუბრუნდე ეს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ენერგოუსაფრთხოების და ენერგოდამოუკიდებლობის კუთხით. თუნდაც 300 მილიონ კილოვატ-საათი რომ იყოს, თუმცა არ ვიცით, იმიტომ რომ ამ დადგენილების მიხედვით არ ჩანს ხუდონ ჰესი შედის ამ ჰესების სიაში, რომელიც მათ 20% უნდა დატოვოს ქვეყანაში თუ არ შედის იმიტომ რომ სამწუხაროდ ახალი ცვლილება შეტანილი ხელშეკრულებაში აღნიშნული საკითხი არ იყო განხილული. თუმცა ძველ ხელშეკრულებაში ანუ ეს 20% საერთოდ ყველა იმ ჰესიდან გამომუშავებული ელექტროენერგიის, რომელიც უნდა აშენდეს საქართველოში. ხო, რომელიც უნდა აშენდეს. თუმცა აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აქ ინტერესთა გამოხატვის შესახებ, ინტერესთა გამოხატვის მემორანდუმზე კი არ იყო ხელი მოწერილი ხუდონთან მიმართებაში არამედ აქ ხელშეკრულება არის დადებული და არა მემორანდუმი. ეს ერთი საკითხი და მეორე, არსებობს მუხლი ძველ ხელშეკრულებაში, სადაც პირდაპირ ცალსახად წერია, რომ ნებისმიერი დადგენილება, კანონი, რეგულაცია, რომელიც ამ ხელშეკრულების დადების შემდეგ იქნება გამოცემული სახელმწიფო ორგანოების მხრიდან, რომელიც მოახდენს უარყოფით, რომელიც იქნება უარყოფითი მატერიალური ზემოქმედების მატარებელი აღნიშნულ ჰიდროელექტროსადგურისათვის, ანაზღაურდება ეგრეთ წოდებული put option price-ის, ანუ ტარიფში ასახვის მიხედვით. ანუ, როდესაც ჩვენ არ ვიცით ახალ ხელშეკრულებაში რა წერია, მაგრამ თუ ვენდობით გარემოს ზემოქმედების შეფასების თქვენ ამბობთ ახალი ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია, მშენებლობის ლიცენზია უკვე არა, მშენებლობის ლიცენზია არა, ხელშეკრულება არის გაფორმებული საქართველოს მთავრობასა და უბრალოდ ცვლილებები არის შესული საქართველოს მთავრობასა და ტრანსელექტრიკა ლიმიტედ შორის დადებულ ხელშეკრულებაში, რომელიც თუ არ ვცდები ამა წლის აპრილში თუ მაისში იქნა აპრილში იქნა გაფორმებული. უბრალოდ არ ვიცით ტექსტი თუ რა წერია შიგნით. მე ვსაუბრობ იმ ხელშეკრულებაზე, რომელიც ჯერჯერობით არის ჩვენ ძალიან გვსურდა რომ დღეს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს წარმომადგენლები ყოფილიყვნენ ჩვენს სტუდიაში, მაგრამ მათ უარი თქვეს მონაწილეობაში. ამ საკითხში რო სიცხადე შევიტანოთ, ამაზე ბევრი კამათია. მე მოვიტან უბრალოდ ამ გარემოზე ზემოქმედების შეფასებაში მეორე მონაცემს ფინანსურს, რომლის მიხედვითაც 5.3% მხოლოდ გაყიდვების უნდა დარჩეს საქართველოში. ანუ საქართველოდან ამ კომპანიამ ფულის სახით უნდა მიიღოს წლიური გაყიდვების მხოლოდ 5.3%. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ 95%-ზე მეტი, ესა ცოტა ნაკლები, უნდა გაიტანოს, შეუძლია გაიტანოს საზღვარგარეთ, გაყიდოს და მასში მისთვის ამ შემოსავალს აქვს ძალიან უმნიშვნელო ღირებულება რა. ანუ გათვლილი საქართველოსთვის ეს პროექტი არ არის, ეს არის ძირითადად საექსპორტოდ გამიზნული პროექტი. ეს არის განსაზღვრული ხელშეკრულებით, რომელიც ეს წერია გარემოზე ზემოქმედების შეფასებაზე, რომ უბრალოდ რო განვმარტოთ რა, გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში მომზადდა ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ. ანუ რეალურად ეს ცალკე საკითხია, ესე უნდა იყოს, ესე უნდა ხორციელდებოდეს თუ არა, მაგრამ უბრალოდ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში ამ შემთხვევაში ეფუძნება ხელშეკრულებას, რომელიც იყო მანამდე და 2011 წელს თუ არ ვცდები გაფორმებული. აქ უბრალოდ საუბარია რაზე, იცით, რომ თუ ენერგოდამოუკიდებლობაზე და ენერგოუსაფრთხოებაზე ვლაპარაკობთ, გეზეშეს მიხედვით, ანუ გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშის მიხედვით 133 მილიონ კილოვატ-საათია საქართველოს ენერგოუსაფრთხოების. მოდი, ეგ კითხვა გადავნაცვლოთ ბატონ გიორგისთან და. ან თუნდაც 300 მილიონი კილოვატ-საათი. იმიტომ რომ სწორედ ენერგეტიკული პოლიტიკის განსაზღვრა თქვენი სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, ხო? არის ეს ენერგეტიკული უსაფრთხოების და დამოუკიდებლობის მნიშვნელოვანი გარანტი. მოგახსენებთ, მეც მივესალმები თქვენს სტუმრებს და ასევე მაყურებელს. ბატონი დავითი და ასევე ბატონი დავითი, ასე ვთქვათ, საქართველოს ენერგეტიკულ ბაზარს და მოდელს, ესე ვთქვათ, რო კარგად იცნობდეს, ანუ ეს კითხვა შეიძლება ესე აღარ დასმულიყო. ანუ მარტივად რო ვთქვათ, მოდი დავიწყებ, ესე ვთქვათ, ბაზრის წესები, რომელიც არეგულირებს საერთოდ ენერგოსისტემას, ანუ იქ რა წერია. ჯერ ერთი რომ საქართველოს თითოეული ლიცენზიანტი, რომელიც მონაწილეობს, ანუ გენერაციის სფეროში, ანუ ის ვალდებულია დისპეჩერთან შეათანხმოს, ანუ თავისი, ესე ვთქვათ, როგორც საექსპორტო პოტენციალი, ასევე შიდა ბაზარზე რა რაოდენობას ტოვებს. ანუ ბალანსი, ესე ვთქვათ, რომელიც წლის განმავლობაში წლის დასაწყისში მტკიცდება, უფრო სწორად სექტემბრიდან სექტემბრამდე დღეს არსებული, ესე ვთქვათ, რეგულაციით მტკიცდება. ანუ 1 სექტემბრიდან შემდეგი წლის 1 სექტემბრამდე, ანუ თუ რა ენერგიას, რა კონტრაქტების საფუძველზე, სად ყიდის. ანუ ეს, ესე ვთქვათ, განაცხადი უნდა გააკეთოს წარმოებლის ლიცენზიანტმა. ყიდის ქვეყნის შიგნით და ყიდის გარეთ. ხო, ასევე უპირატესობა, ანუ ესე ვთქვათ, ამ გადადინებების, ესე ვთქვათ, ელექტროენერგიის მიმართულებას განსაზღვრავს დისპეჩერი. პირობითად, ანუ ეს ხაზი ჩართოს საექსპორტო პოტენციალი, როდესაც ქვეყანაში არის, ანუ ამ მიმართულებით გავიდეს, ესე ვთქვათ, ამ ელექტროენერგიის რაოდენობა თუ იმ მიმართულებით, ანუ ამას წყვიტავს დისპეჩერი, რა თქმა უნდა, შეთანხმების საფუძველზე. ასევე კომპანია რა, უფრო სწორედ წარმოების ლიცენზიანტი, რომელიც, ესე ვთქვათ, ანუ თითოეულ თვეების მიხედვით აპირებს ამ რაღაც რაოდენობის ელექტროენერგიის გამომუშავებას და ამ გამომუშავებული ელექტროენერგიიდან, ესე ვთქვათ, შიდა ბაზარზე გაყიდეს თუ, ესე ვთქვათ, საექსპორტოდ არის განკუთვნილი, ანუ მის, ესე ვთქვათ, ფინანსურ მოდელში, ანუ ამასაც ათანხმებს მთავარ დისპეჩერთან. კიდე ერთი მინდა რომ დავამატო, ანუ ანუ აღვნიშნე, რომ ხუდონ ჰესი და ენგურ ჰესი, ანუ რეჟიმულად დამოკიდებული იქნება ერთი მეორეზე. ამ რეჟიმების განსაზღვრას ასევე მთავარი დისპეჩერი, ესე ვთქვათ, ადგენს. მთავარი დისპეჩერის ფუნქციას ამ შემთხვევაში ახორციელებს? ამ შემთხვევაში ახორციელებს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა, ალბათ მოგეხსენებათ, და საქართველოში არსებობს ასევე მთავარი დისპეჩერი. მაგრამ თუ ეს ვალდებულებები აქვს აღებული სახელმწიფოს კომპანიების წინაშე, რომ ამაზე მეც ვერ იყიდის ის, ხო? არა, ერთი წუთით, მოდი ესეც დავაზუსტოთ. მოდი ვისაუბროთ, როგორც წეღან აღვნიშნე, ანუ გავლენა ხუდონ ჰესის ქვევით არსებული ჰიდროელექტროსადგურებზე. მარტივად გეტყვით, ანუ ამ რეჟიმების გათვალისწინებით დაახლოებით 300 მილიონი კილოვატ-საათი ჩვენ გვექნება ენგურზე და ვარდნაზე. მოგეხსენება თითოეულმა სტუმარმა იციან ენგურ ჰესის ტარიფი დღეს რა არსებობს. აი ამას ეყრდნობა მთავრობის დადგენილებაში 20%-იანი ჩანაწერი. მოდით მე გავყავ ეს ვთქვათ ორ ნაწილად ხუდონის მშენებლობა რამდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვის. და რამდენია ეს მოხმარების ბალანსში თუ იცით? მოხმარების ბალანსში დღეს არსებული 300 მილიონი კილოვატ-საათი არის დაახლოებით 3%. 3%. კი, მაგრამ დღეს არსებული ბალანსს თუ კარგად შევხედავთ, დაახლოებით 700 მილიონი კილოვატ-საათი ჩვენ გვჭირდება უკვე ექსპორტი. ხო. ანუ ექსპორტის დაახლოებით სადღაც ალბათ 40%-ამდე გამოდის. ნუ ეს თქვენ არა. ერთი წუთი, მოდით ნუ დავაბნევთ მაყურებელს ამ მასშტაბს. აი ამ შემთხვევაში ეხლა ჩვენ გადავდივართ რაღაც მოდით დავასრულებ მაბატიეთ. მაგრამ მთლიანობაში დავინახოთ აი ეს ჰესი, რომელიც აშენდება. ბუნებრივია ეხლა ყველა იცის, ყველა ჩვენმა მაყურებელმა, რომ ერთ ეკოსისტემაშია, ხო? ერთ მდინარეზე და მის შენაკადებზე იქნება ეს ყველა ჰესი აშენებული, ერთ ხეობაში იქნება აშენებული. ამაზე ნუ ვსაუბრობთ, ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ რა მთავარ ენერგეტიკულ ეფექტს მიიღებს ქვეყანა. ზუსტად და საზოგადოება. ამაზე ვისაუბროთ ახლა. ზუსტად მაგაზე ვსაუბრობთ. ანუ ერთი მისი გავლენა რამდენად მნიშვნელოვანი არის ენგურ ჰესზე, ანუ ამაზე ვიზარდ 300 მილიონი კილოვატ-საათი წარმოვიდგინეთ, ანუ ვთქვათ, შედარება რომ მოვიყვანოთ, ჟინვალხისის გამომუშავება დაახლოებით 500 მილიონი კილოვატ-საათი წლიური, ანუ 300 მილიონ კილოვატ-საათზე ვსაუბრობთ, რომელიც არის ენგურზე გავლენა და ასევე ბატონმა დავითმა აღნიშნა ანუ ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებულია საქართველოს მთავრობასა და ტრანსელექტრიკას შორის. ამ ხელშეკრულებაში წერია ზამთრის 4 თვის მანძილზე, ეს არის დეკემბერი, იანვარი, თებერვალი და მარტი, ამ 4 თვის მანძილზე მის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის სრული მოცულობა. ასევე ეხლა თუ ცოტა დეტალურად ვისაუბროთ ტექნიკურ ნაწილზე, დაახლოებით ის 268 მილიონი კუბი. წყალი, რომელიც ესე ვთქვათ, ანუ მის რეზერვუარში შეიძლება განთავსდეს, სასარგებლო მოცულობაზე არის საუბარი. დაახლოებით ეს არის 100 მილიონ კილოვატ-საათზე მეტი და ის შემონადენი, რომელიც მაგ ამ 4 თვის მანძილზე იქნება, ესე ვთქვათ, ანუ მაგას ორში, ის დამატებით კილოვატ-საათები. როგორც ესეთი, თუ ამას დავეყნობით, ანუ ეს 133 მილიონ კილოვატ-საათი. 133 მილიონ კილოვატ-საათი არის მინიმალური, რაც მან უნდა დატოვოს. მინიმალური თუ ეს არის ზღურული? არა, ეს არის მინიმალური ტარიფი, ისე მინიმალური მოცულობა, რაც მან უნდა დატოვოს, მაგრამ ამ ხო ბატონო დავით. ამ 4 თვის მანძილზე დავასრულებ, ანუ 4 თვის მანძილზე, ასევე ეს დამოკიდებულია რეჟიმზე, შერჩეულ დისპეჩერის მიერ, თუ წყალსაცავი რა ნიშნულზე იქნება იმ კონკრეტულ თვეზე და ალბათ მოგეხსენებათ სიმძლავრე და გამომუშავება დამოკიდებულია დონეთა სხვაობაზე და წყლის მოცულობაზე. გასაგებია, მაგრამ უკაცრავად ძალიან საინტერესო საკითხები აღნიშნა. აქ მე მგონი უკვე კითხვა მოიხსნა, რომ თითქოს ხუდონი ტოვებს 300 მილიონ კილოვატ-საათს, როგორც ჩანს არ ამოხსნა. არა, იმიტომ არა, კი ბატონო, თქვენ თქვით ესეთი რაღაცა ეხლა, რომ მინიმალურიო არისო 133. უკაცრავად ეს არის გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშიდან ამონაბეჭდი ციტირებას ვახდენ. სად წერია სიტყვა ან მინიმალური, ან არანაკლები, სადმე წერია სიტყვა? აქ განსაზღვრული უშუალოდ 133.19. 133 მილიონ კილოვატ-საათი იმ ჰიდროლოგიურ, ესე ვთქვათ, მონაცემებით, რომელიც არსებობს როგორც ტექნიკურ დოკუმენტში, ასევე ალბათ იარსებებს გარემოს დაცვის დოკუმენტში. ამ ჰიდროლოგიური მონაცემებით 133 მილიონ კილოვატ-საათი არის მინიმალური, რაც შეიძლება მიიღო. მათ უნდა ეწეროს თუ არ უნდა ეწეროს, ამაზე თქვენი მსჯელეთ, ესე ვთქვათ, გარემოს დამცველობა. მაგრამ მე ისევ გიხსნით, ტექნიკურად, ტექნიკური, ესე ვთქვათ, ანუ მაპატიეთ, ესე ვიტყვი, შეიძლება არაკორექტული იყო, ანუ ტექნიკური განათლება ამ მიმართულებით თქვენ რო ქონეთ, ანუ რეჟიმული კუთხით, ეს როგორ შეიძლება 133 მილიონი პირობითად გახადო 237 მილიონი კილოვატ-საათი, ანუ ესეთი კითხვა არ გაგიჩნდებოდათ. ანუ ეს გეუბნებით არის შესაძლებელი. ანუ რაღაც ანუ მე არ დავ მილიარდ 200 მილიონიდან 133 მილიონი. მილიარდ 200 არა, მილიარდ 500 მილიონი. ანუ ვისთვის კეთდება ეს პროექტი და ვინ სარგებლობს ამით? ასე დავსვათ რა საკითხი. ძირითადად ვისთვის შენდება ეს ამხელა ჰიდროელექტროსადგური? ეს რო შენდებოდეს და არავითარი გავლენა არ ქონდეს არც გარემოზე, არც ტერიტორიაზე, არც მოსახლეობაზე, არც არ კი ბატონო ააშენეთ. ერთი მაგრამ კვლავ მინდა დავაზუსტო. რას ვკარგავთ და რას ვიღებთ, ამაზეა ლაპარაკი. კიდევ ერთი თქვენ კითხვაზე თუ შეიძლება პასუხი გავცეთ. ახლა მინდა რომ სარეკლამო პაუზა გამოვაცხადოთ ჩვენ დისკუსიაში და რეკლამის შემდგომ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და თან უკვე დროა რომ ქალბატონ თამარსაც მივცეთ სიტყვა, იმიტომ რომ ეკოლოგიური ასპექტები ასევე მნიშვნელოვანია. დაზუსტება მინდოდა ერთი საკითხის კვლავ. ჩვენ განვაგრძობთ ახლა დისკუსიას, ხუდონ ხეზზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბატონ დავით ჩიპაშვილს, მწვანე ალტერნატივის წარმომადგენელს ჰქონდა რეპლიკა რასთან დაკავშირებით? აი, ზუსტად აი იმ ტექნიკურ და გადიდებასთან დაკავშირებით, ასე რომ ვთქვათ, მოცულობას. მე ვსაუბრობ უშუალოდ დოკუმენტზე, რომლის საფუძველზეც აქ რო ყოფილიყო ტექნიკურად შესაძლებელი გაზრდა თუ რა, როგორც არ უნდა დაარქვათ, არ მგონია ეხლა ვინმეს პროექტის კონსულტანტებისთვის დაესწროთ და არ ჩაეწერათ ეს საკითხი გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის პროექტის მიზანშეწონილობის თავის თავში. შესაბამისად, აქ ძალიან მარტივად და ცალსახად წერია, რომ მხოლოდ მილიარდ ნახევარი მთლიანი წლიური გამომუშავება არის ხუდონ ჰესის მილიარდ ნახევარი კილოვატ-საათი, მხოლოდ 133.19 მილიონ კილოვატ-საათი 5.84 ცენტად აპირებს ეს კომპანია მიაწოდოს საქართველოს ენერგოსისტემას. მე არ ვიცი ტექნიკურად რამდენია შესაძლებელი, მაგრამ აქ არის საკითხი სხვანაირად. აქ ძალიან ცალსახად გამომდინარეობს მეორე საკითხი, არა ის ტექნიკურად რამდენია შესაძლებელი, არამედ ის, რომ ტექნიკურად თუ იქნება მეტი შესაძლებელი და სახელმწიფოს უფრო მეტი დაჭირდება ამ ჰიდროელექტროსადგურისგან და რა თქმა უნდა მომავალში დაჭირდება და ამაზე მე მგონი არც არავინ არ დაობს, უბრალოდ მას მოუწევს არა 5.84 ცენტად აღნიშნული ელექტროენერგიის ყიდვა, არამედ მოუწევს კონკურენციაში, რა თქმა უნდა იქ ეხლა ტექნიკურად მეტყვიან რომ დანაკარგებია და უფრო ურჩევნიან რომ საქართველოს ბაზარზე გაყიდოს ამ კომპანიამ დენი და არა თურქეთის ბაზარზე, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება პრაქტიკულად საქართველოს ჩაყენება, რომელსაც აქვს თავისი საკუთარი ჰესი, ჩაყენება საერთაშორისო კონკურენციის ფასებში. და თეორიულად ასევე შესაძლებელია, რომ ვინაიდან და რადგანაც აქ ისეთაც მთლიანად გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში ჩანს, რომ კომპანია აპირებს თურქეთში გაყიდოს, როგორც მეზობელ ქვეყნებში ყველაზე მაღალი ტარიფის მქონე ელექტროენერგიაზე ყველაზე მაღალი ტარიფის მქონე ქვეყანაში გაყიდოს ელექტროენერგია, თეორიულად შესაძლებელია, რომ იმ მომენტისათვის იმპორტი უფრო იყოს ხელსაყრელი საქართველოსთვის, ვიდრე საკუთარი ჰიდროელექტროსადგურიდან ელექტროენერგიის შესყიდვა. და აქ კიდე მეორე საკითხი მინდა ხაზი გაუსვა, რომ საუბრობთ ხუდონ ჰესზე და თურმე ხუდონ ჰესის მთავარი ეფექტი და იმიტომ ვაშენებთ ხუდონ ჰესს, რომ ენგურ ჰესიდან და მის ქვედა შენაკადებზე არსებული ელექტროსადგურებიდან მივიღოთ სადგურებზე გავზარდოთ ელექტროენერგიის გამომუშავება. ანუ რეალურად რომ ვთქვათ, პრაქტიკულად ეს პროექტი განკუთვნილი არის არა ზოგადად და სარგებელი ამაზე არც ველოდებით, ესე გამოდის, უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ როგორმე დავარეგულიროთ მის ქვედა შენაკადებზე არსებულ ჰიდროელექტროსადგურებზე გამომუშავება და ნატანის ჩადინების შემცირება. იმიტომ რომ ეს არ არის ერთადერთი პროექტი ხუდონ ჰესის შემდეგ და აგვისტოში გაფორმებული არსებული მინისტრის ბრძანების მიხედვით, დამტკიცებული სიის მიხედვით, დაგეგმილია ხაიში ჰესი, ტობარი ჰესი, ფარი ჰესი, რომელიც პრაქტიკულად მთლიანად რეგულაციას უკეთებს მთლიანად ენგურის ხეობას და აქ იგულისხმება უკვე არა ზემოქმედება მხოლოდ ხაიშის თემზე, არამედ ზემოქმედება პრაქტიკულად მთლიან სვანეთზე, იმიტომ რომ სიმბოლურად დაგვრჩება მესტია, რომ ვნახოთ, რომ აი სვანები აქ ცხოვრობენო. აი ამაზეა საუბარი და ამის კუმულაციურ ზემოქმედებაზე არის საუბარი. უბრალოდ ჩვეულებრივად მიღებული პრაქტიკა არის ნებისმიერ ქვეყანაში, რომ როდესაც ჰიდროელექტროსადგური იქ შენდება, რა სარგებელს ქვეყანას ეს უნდა აძლევდეს. ქალბატონ თამარს მინდა ვკითხო, თქვენთვის ცნობილია გარემოს ზემოქმედების აი ესეთი შეფასება? კი, ცნობილია. თვითონ კომპანიამ 2012 წელს წარმოადგინა სამინისტროში გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში, რომელიც არ პასუხობდა დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით გარემოზე ზემოქმედების დებულებას. შედეგად ახალი შეფასება წარმოადგინა? ახალი შეფასება წარმოადგინა. ჩვენ სამინისტრო მივწერეთ საკმაოდ ვრცელი შენიშვნები წინა დოკუმენტთან დაკავშირებით და ამის შემდგომ მოხდა 2013 წლის ივლისის თვეში ახალი გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის წარმოდგენა. რომელიც პასუხობს იმ რისკებს, რომელზეც თქვენ საუბრობთ. რომელიც მინდა გითხრათ, რომ ანუ არ პასუხობს, იმიტომ რომ ეხლაც ძალიან მწვავე და ძალიან აქტუალური შენიშვნები იყო გარემოს დაცვის სამინისტროდან, ვინაიდანაც თვითონ თავისი ეს ობიექტი აქტუალობიდან და მასშტაბიდან გამომდინარე ძალიან დიდია, აქ უნდა იყოს ყველა კომპონენტი, ყველა არსებული ის მდგომარეობა გეოლოგიური, ჰიდროლოგიური, ტყის კუთხით შეფასებული ძალიან დეტალურად. დღევანდელი შენიშვნები, რაც სამინისტროდან იქ იყო გაგზავნილი, დამატებით კვლევებს მოითხოვს. ეს დამატებითი კვლევები ერთ თვეში ვერ ჩატარდება. იქ ტყის კუთხით არ არის აღრიცხული თვითონ ფართობი, დადგენილი არ არის რა მოცულობის ფართობის დატბორვაზეა ლაპარაკი. რა შესაბამისად, აბა როგორ ადგენს ენერგეტიკის სამინისტრო იქ რა მოცულობის წყალი იქნება? არა, ეს ფართობის მიხედვით იქ დოკუმენტში მოცემულია, რომ ეს ფართობი დაიტბორება, მაგრამ ამ დატბორვის ფართობში ყვება ტყის ფონდი. ის ტყის ფონდი თუ ზუსტად არ იქნა განსაზღვრული, რა ფართობზეა, რა ჯიშის ხეებია გაშენებული, კომპენსაციას ის როგორი სახისას დაგეგმავს. ეს ხო უნდა იყოს დოკუმენტში, რომ ანუ ჩვენ რაღაცა კუთხით გადაწყვეტილება მივიღოთ. გეოლოგიურ კვლევასთან დაკავშირებითაც წერია, რომ ანუ მშენებლობის დაწყებამდე მოხდება კიდე დამატებითი კვლევები. ეს იმას ნიშნავს, რომ მშენებლობის დაწყებამდე მას შეიძლება რაღაცა კუთხით თვითონ ინვესტორს რისკი შეექმნას, ანუ შეუსწავლელზე დაიწყოს მან მშენებლობა და აღმოაჩინოს, რომ ის მარცხენა ფერდი, რომელიც დღეს ერთ-ერთი აქტუალური არის კაშხლის, ვერ მოხდეს იმის გამაგრება. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ისევ დაწყებული სამუშაო უნდა გაჩერდეს შუაში. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ სწორად მოხდეს, ზუსტად მოხდეს, ვრცლად მოხდეს თვითონ ტერიტორიის შეფასება. ბატონო დავით, თქვენთან მექნება შეკითხვა. რატომ ჩქარობს მაშინ მთავრობა, რომ მისცეს ნებართვა და დაიწყოს მშენებლობა აი ამ ჰიდროელექტროსადგურის? და ეს ჩემთან რატო? არა, მაინტერესებს თქვენ შემოწმება ამას. მეც რო ზუსტად ამ კითხვას ვსვავ და არ მიმაჩნია სწორად საკითხის დასმა მხოლოდ აი ხუდონ ჰესის. კონტექსტში ესე ლოკალურად ვიმსჯელოთ. ჩვენ მთავარ ესე იგი კითხვის ნიშანს ვსვავთ სწორედ ენერგეტიკული პოლიტიკის მცდარობაში, რომ ეს პოლიტიკა, რასაც ეწევა დღეს და რასაც ეწეოდა წინა მთავრობა, ეს მთავრობა, იმის წინა მთავრობა, არის არასწორი, მცდარი, უპერსპექტივო. თქვენ რა გგონიათ, ეს ხუდონხესი რამდენ წელზეა გათვლილი? არის 50 წელზე გათვლილი. ამის მერე იქ იქნება უდაბნო. და როგორც ჰოლანდიელები ამბობენ, კიდე 50 წელსაც ვერ გასტანს, იმიტომ რომ უფრო მალე შეივსება ნატანით. ანუ ეს არ არის ის, რასაც ამბობენ, რომ ეს არის მწვანე, მდგრადი ენერგიის მომცემი და მისი ეკონომიკური შინაარსი კიდე ძალიან საეჭვოა. მე დავთვალე, კარგ შემთხვევაში აქედან საქართველომ 50 წლის მანძილზე უნდა მიიღოს კარგ შემთხვევაში მხოლოდ 1 მილიარდი ბიუჯეტში მაქვს მხედველობაში, ანუ ჯამურად? წელიწადში გამოდის საშუალოდ 33 მილიონი. ანუ ეს არის ერთი პატარა საწარმოს და მიღებული სარგებელი რა პრინციპში. ერთ ჰიპერმარკეტი დაახლოებით ორჯერ მეტ შემოსავალს აძლევს სახელმწიფო ბიუჯეტს. ამიტომ ეს ძალიან ბევრი კითხვა ისმება მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით პირველ რიგში. ავიღოთ მაგალითად მოთხოვნის ტემპების ზრდა საქართველოში ელექტროენერგიაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რადგან ჩვენ გვეუბნებიან, რომ საქართველო არის საშინელი დეფიციტის საფრთხის შემცველი ქვეყანა ენერგო მომარაგების თვალსაზრისით. ეს არის ტყუილი. საქართველოში დღეს ზრდა ფაქტიურად 1-2%-ს არ აღემატება. ნუ 10 წლის მანძილზე საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა იყო 2.8%. ენერგეტიკა შესაბამისად მოითხოვს ენერგეტიკაზე უფრო სწორად ელექტროენერგიაზე მოთხოვნილება არის შესაბამისად 1.4% საშუალოდ წლიური აქედან გამომდინარე. სად არის აქ რაღაც კატასტროფული დეფიციტის შემთხვევა? შეიძლება? მოდი დავიწყებ, ანუ ეს ვთქვათ სამივე სტუმარს მინდა წარმოთქმულზე, ეს ვთქვათ, ჩემი მოსაზრება და ზოგადად სამინისტროს მოსაზრება, ეს ვთქვათ, ანუ ვუთხრა. მოდი დავიწყოთ ბოლოდან, ბატონი დავითი, ენერგეტიკული პოლიტიკა. ენერგეტიკული პოლიტიკა დღეს ენერგეტიკის სამინისტროს მხრიდან არის ესეთი. ანუ არსებული რესურსი რაც არის, ეს მაქსიმალურად იქნეს გამოყენებული, ეს ვთქვათ, შესაძლებლობები რაც ქვეყანაში არსებობს გენერაციის წყაროსი და ასევე მაქსიმალურად შესაძლებელი გახდეს ანუ იმ რესურსების გამოყენება, რომელიც არის ჰიდრორესურსი და რატო? ანუ ჩვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ ანუ გაზი, როგორც ესეთი, ანუ რაზეც მუშაობს ელექტროსადგურები, ანუ ჩვენი, ასე ვთქვათ, საქართველო ძალიან მიზერული რაოდენობით ახორციელებს მის მოპოვებას. შესაბამისად, ანუ დამოკიდებული ვართ იმპორტირებულ, ესე ვთქვათ, საწოლზე, რომლის, ესე ვთქვათ, ენერგოუსაფრთხოების კუთხით თქვენ ალბათ კარგად გეცოდინებათ რას ნიშნავს ეს. ანუ ამის ჩანაცვლება გვინდა მაქსიმალურად ჩვენი რესურსით. ხო და არ არის სწორი. ერთი წუთით დავამთავრებ, მე ხო გისმენდით, თითოეულ თქვენთაგანს გისმენდით. ჩვენი რესურსი რაში არსებობს? რაც გვაქვს ქვეყანაში, ანუ ქვეყანაში დღეს, ანუ ენერგეტიკული კუთხით რაც შეიძლება ესე ვთქვათ, განვიხილოთ, ანუ დღეს გვაქვს ჰიდრო, მზე, ქარი და ქვანახშირი, ხო? რაც ქვეყანაში არსებობს. მოდი მავატიეთ ერთ სულ რაღაც ხუთი წუთი ლაპარაკი არ არის 100%-იან. ლაპარაკი არის თქვენ როდესაც არა, ერთი წუთით, არა. თქვენ გამორიცხავთ საერთოდ და ამბობთ რომ 100% უნდა იყოს ჰიდრო. მე თქვენ გისმენდით და მინდა რომ თქვენც მომისმინოთ, უბრალოდ კარგ რაღაცას გეუბნებით. აუცილებლად, ბატონო გიორგი, ბატონო დავით. 100% ჰიდრორესურსი. არა, 100% ჰიდრორესურსი ჩვენ ავსებობთ. კარგით, მაშინ თქვენ ერთი წუთით შეგიძლიათ ახლა ცოტა ხანში ნახოთ იქნება რეკლამა როდესაც გააკეთებს სამინისტრო განაცხადს უახლოეს მომავალში. ბატონო გიორგი, ახლა გვექნება ჩვენ რეკლამა და რეკლამის შემდგომ მე მოგცემთ საშუალებას, რომ თქვენი პოზიცია მოკლედ ჩამოაყალიბოთ, თუ რა რით პასუხობთ თქვენ აი ენერგეტიკული პოლიტიკის კრიტიკას, რომელიც აქ მოისმინეთ. ახლა რეკლამა. სტუდია არე განაგრძობს დისკუსიას ხუდუნხესთან დაკავშირებით. წვავეთ მიიღეთ თქვენ რეპლიკა, შეფასება იმ ენერგეტიკული პოლიტიკის, რომელიც აქ გაისმა სტუდიაში. მხოლოდ წყლის რესურსების, ჰიდრორესურსების ათვისება და თან ამ ფორმით, იმიტომ რომ ჩვენ გვსმენია წინა მთავრობის დროსაც და დღევანდელმა მთავრობამაც ეს პოლიტიკა არ შეცვალა, რომ უნდა აშენდეს ძალიან ბევრი მსხვილი, საკმაოდ დიდი ტევადობის ჰესი, ხომ, საქართველოში. ანუ პრაქტიკულად მთელი ეს ჰიდრორესურსი უნდა იყოს გამოყენებული. ეს არის ენერგეტიკული პოლიტიკის კვანძი? მოგახსენებთ. ანუ აღვნიშნავდი მე ფაქტს, რომ არ დავეთანხმო ბატონო დავითის მოსაზრებას, იქიდან გამომდინარე, რომ მცდარი ენერგეტიკული პოლიტიკა, როგორც ესეთი, ანუ ეს ასე არ არის. მე წამოღებული მაქვს დღეს ციფრები. მოთხოვნა, ან მოთხოვნაზე ზრდა ქვეყანაში არ არსებობს. ციფრები არა, რიცხვები. მოდით ესე 2007 წელს ქვეყანა, ანუ შიდა მოხმარებისთვის იყო 7 800 მილიონ კილოვატ-საათი, 2008 წლისთვის 8 მილიარდი კილოვატ-საათი, 2009 წლისთვის ომის მერე ვარდნა იყო 7 600 მილიონ კილოვატ-საათი მოიხმარა ქვეყანამ. 2010 წელს 8 400, 2011 წელს 9 256 მილიონი, 2012 წელს 9 379 მილიონი. ეს პროცენტულად რო გადანაწილოთ, ეკონომისტები ძალიან უკაცრავად რამდენი გამოდის? არა, უკაცრავად ძალიან დიდი 7.8 მილიარდიდან 9.3 მილიარდამდე. ეს არის ხუთწლიანი, ესე ვთქვათ, მონაცემი. რამდენი პროცენტით არის? ვთქვით წეღან. კარგით, მოდით ეხლა დავაზუსტოთ. და იყო მოდით მიარგიშლიდით და თუ არასწორად ვიძახით რამე, შეგიძლიათ გამისწოროთ. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება. არა, ნუ გვაქვს მწვავე რეაქცია დისკუსიაზე, იმიტომ რომ მხოლოდ მონოლოგები არ იქნება, მაყურებელმა უნდა მიიღოს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია. რას შეეხიდება ხუდონ ჰესი, თუნდაც ყველაზე ოპტიმისტური პროგნოზიც რო დავდოთ ეკოლოგიური თვალსაზრისით. თანმიმდევრულად, ესე ვთქვათ, ქალბატონ თამუნაზეც მინდოდა, ქალბატონ თამუნა და მე წამოვადგინეთ სახელმწიფო სტრუქტურას და მინდა დავეთანხმო იმ ფაქტზე, რომ გარემოს დაცვის შეფასების დოკუმენტი თუ არასწორად იქ რაღაც წერია, მაქსიმალურად ჩვენც ამას მხარს უჭერთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ამოცანა არ არის, რომ მარტო ენერგეტიკულად რაღაც ობიექტი იყოს მნიშვნელოვანი და ეკონომიური კუთხით, არამედ გარემოს დაცვის კუთხით, ანუ გადაწყვეტილების მიღებას ზოგადად არ ღებულობს კონკრეტული ერთი ან ორი სამინისტრო, ან მე სხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, ანუ ეს არის სახელმწიფოს მიდგომა. ჩვენც გვაინტერესებს, რომ ქალბატონმა თამუნამ ახსენა, ესე ვთქვათ, გეოლოგიური კუთხით 665 ნიშნულია, თუ სწორად მახსოვს, ანუ იმის ზევით თუნდაც რა არის. ანუ გეოლოგიური კუთხით თავის დროზე იყო დასმული კითხვა, რომ ანუ ის თაღოვანი კაშხალი, რომელიც თავის დროზე იყო გათვალისწინებული, ანუ ეს გეოლოგიური მონაცემები ამ თაღოვანი კაშხლის მშენებლობას არ უზრუნველყოფს. მოგახსენებთ, რომ 2007-9 წელში შვეიცარიული კომპანია შტუკის მიერ ასევეა ჩატარებული ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება თავის გეოლოგიური კვლევებით და დამატებით, ანუ ენერგეტიკის სამინისტროში ეს დოკუმენტი არსებობს, დამატებითი გეოლოგიური სამუშაოების შესახებ, რომელიც ჩაატარა ტრანსელექტრიკამ, სადაც ასევე გეტყვით, რომ თავის დროზე კომუნისტების პერიოდში იყო თაღოვანი ორმაგი სიმრუდის თაღოვანი კაშხალი. დღეს, ანუ ორმაგი სიმრუდის თაღოვანი კაშხალი არ არის ამ გეოლოგიური მონაცემების გათვალისწინებით. ანუ ეს არის თაღოვანი მარცხენა ფერდი გრავიტაციული ნაწილი, სადაც არის წყალსაშუქი გაკეთებული. ანუ ის კონსტრუქციული ნაწილი, რომელიც იქ არის პროექტით გათვალისწინებული, სრულიად გათვლილი არის იმ გეოლოგიურ გარემოზე, რაც იქ არსებობს. ანუ ამაზე საუბარი, რომ გეოლოგია არ გვაძლევს იქ რაღაცის მშენებლობას, არის მცდარი. ძალიან რთულია ხო ორი სამინისტროს კომუნიკაცია მოვახერხოთ ახლა ჩვენ აქ. კარგი, ბატონ დავითსაც მინდა მე დავაზუსტებ, წარმოდგენილ დოკუმენტში ეს გეოლოგიური ნაწილი არ იყო. ინვესტორი იყო ჩვენთან მოსული, რომელმაც აღნიშნა, რომ მე მაქვს ცალკე დოკუმენტი, რომელიც მოიცავს 150 გვერდს გეოლოგიურ შესწავლას და როგორ მოვიქცე აქ, ანუ როგორ მოვიქცე? კითხვა ცოტა უცნაური იყო, იმიტომ რომ ჩვენ პირიქით ვითხოვთ ყველანაირი კვლევის წარმოდგენას, რომ ანუ სამინისტრომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ხო, რაღაც ეტაპზე. გვჭირდება ჰიდრორესურსის გამოყენება, სამინისტროც არ იძახის და არ უარყოფს გარემოს დაცვით, მაგრამ სწორად უნდა იყოს დაგეგმილი. მთლიანად ის აუზი უნდა იყოს შეფასებული, იქ რა გვაქვს ჰიდროელექტროსადგურები დღეს, რას ვგეგმავთ და რა ზემოქმედებას მივიღებთ ჯამურად, ანუ ეს კუმულაციური ზემოქმედება როგორი იქნება იმ აუზისთვის და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა იგივე რომ დაინტერესებულმა მხარემ არასამთავრობო იქნება, ისე ექსპერტი იქნება თუ სამინისტროს ექსპერტები იქნებიან, მიიღონ ამომწურავი პასუხი, რომ დღეს ჩვენ რო გადაწყვეტილებას მივიღებთ ამ ჰესის მშენებლობაზე, იქ იყოს ყველაფერი ზუსტად განსაზღვრული, სწორად ყველა ღონისძიება დაგეგმილი ეტაპობრივად. გარდა ამისა, ერთადერთი რაც მე მინდა დავამატო, რაც არის მნიშვნელოვანი, ეს არის სარგებლის და ზიანის შეფასება. ეს ამ დოკუმენტში არ არის ასახული. და ის ფინანსური მხარეც, ანუ სარგებლის ფინანსური მხარე და ზიანის ფინანსური მხარე. ქალბატონ თამუნას დავეთანხმები და ვიტყვი, რომ გეზეში რას უნდა მოიცადეს ეს ვთქვათ, ანუ ის დოკუმენტი ამ დებულების მიხედვით თუ რომელიღაცა პუნქტი არ არის იქ გათვალისწინებული, პირიქით მივესალმები, რომ ჩვენც მხარს დაგიჭერთ, რომ ეს დოკუმენტი მოვითხოვოთ. რაც შეეხება ეკონომიურ ანალიზს, პირველი შემთხვევა, როდესაც ბატონი დავითიმ, ეს ვთქვათ, ახსენა და ძალიან გამიხარდა, რომ ეს მოთხოვნაზე ზრდა თუ იზრდება და ანუ ამაზე არავინ არ დაობს, ძალიან კარგია ბატონ დავით თუ ესე ფიქრობთ. არა, რომ არ იზრდება, მაგრამ როგორ იზრდება ამას მოდი, თუმცა გეტყვით იმ თქვენ რაც დავამთავრებ და მერე თქვენ ისე როგორც გეზეშია რომ იქ წერია რომ მოთხოვნა გაიზრდება 6%-ით ყოველწლიურად. 10%-იც არის ნახსენები. ეს არის ნუ მე წარმოვადგენ ეს ვთქვათ ახალგაზრდულ ფრთას ადამიანებისა, რომელსაც ინტერესი აქვს ქვეყანაში მინიმუმ ქვეყნის ეკონომიკა მინიმუმ 6%-ით მაინც იზრდებოდეს და ანუ ქვეყანას ჩვენ 10%-ითაც არა ვარ. ძალიან 20%-ითაც, ერთი მინდა დავაზუსტოთ. რატო ჩქარობთ? ერთი წუთით მინდა დავაზუსტო. ანუ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება თუ გვჭირდება, შესაბამისად, ანუ ენერგეტიკა უნდა მისდევდეს არა, წინ უნდა უსწრდეს. კარგით, მაშინ მე წამაღებული ამერიკის შეერთებული შტატების GDP-ს ზრდა არის 2.9, ხოლო ენერგეტიკის მოთხოვნა ელექტროენერგიაზე 0.19. შენ კითხვას რო უპასუხოთ. არა, მოდი მე ეკონომიკა მოსაზრებასაც გავცემ პასუხს. ენერგეტიკასთან შედარებით, ასე უხეშად რო ვთქვათ. შეიძლება დავამთავრო, აქ წამოღებული მაქვს ეს რა განაცხადები არსებობს ქვეყანაში საწარმოების მხრიდან, ანუ კომპანიების მხრიდან და ეს ვთქვათ რა სიმძლავრები არის მოთხოვნილი. დაახლოებით ეს არის ჯამში 400 მეგავატი, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს დაახლოებით 2 წლის მანძილზე. ეს არის ფაბრიკა ქახნების სასტუმროები, ავტობანი და ვინ თქვა ეს რომ ეს არა, ერთი წუთი. ეს განაცხადები მაქვს, ტექნიკური პირობები, ეს ვთქვათ რაზეც უნდა გაიცეს. ანუ ამაზე ვსაუბრობთ. ანუ ქვეყანაში არის ეს ვთქვათ ადამიანთა გამოცხადებულია პრიორიტეტად სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, სერვისები და დღეს იცით რამდენია მრეწველობის წილი ენერგომოხმარებაში? ხო და ზუსტად 13%-ია. 60% არის მოსახლეობაზე. ეს მოსახლეობა არ იზრდება. ამ ინფორმაციას შემიძლია წელიწადში იზრდება მაქსიმუმ 0.5%-ით, ენერგოეფექტურობა იზრდება და უნდა გაიზარდოს, რადგან თქვენ სამინისტრო სხვათა შორის ძალიან ცოტას აკეთებს. და აქედან გამომდინარე მოთხოვნილება არ იქნება ისეთი დიდი. დღეს საქართველოში ერთ სულ მოსახლეზე იწარმოება უფრო მეტი ელექტროენერგია ვიდრე აზერბაიჯანში. და აზერბაიჯანი ამავე დროს ორნახევარჯერ მეტ მთლიან შიდა პროდუქტს აწარმოებს ერთ სულზე. ანუ ძალიან ცუდად მოვიხმართ იმ წარმოებულ ელექტროენერგიასაც კი. რეგიონში არის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი საქართველო ელექტროეფექტურობით. ამ მიმართულებით არის უდიდესი მოდი მაგაზეც ვისაუბროთ. დანაკარგებზე ვისაუბროთ და იმის აღმოფვრაზე. თქვენ ანუ თქვენ მიგაჩინიათ რომ ამ ასეთი პოლიტიკის წარმოებით უფრო მეტ ეფექტს მივიღებთ, ვიდრე ხუდუნხესის და სხვა ჰესების მენებელობა. ამათ აქვთ დადებული ექსპერტების დასკვნები, სცენარები, სადაც ხუდუნჰესი საერთოდ არ ფიგურირებს მინიმუმ 10 წლის განმავლობაში. ამაზე შეიძლება არც ვიფიქროთ. ხუდუნჰესზე. შეიძლება დავასრულო ჩემი სიტყვა. ბატონო დავითმა, თქვა თქვენ ძალიან ბევრ თემას სულ აი სულ ხუთი წუთიც არა გვაქვს. სამ წუთს არ გართმევთ. ბატონმა დავითმა ახსენა ეკონომიური და ეს ვთქვათ ხუდუნი და რას მიიღებს საქართველო. ერთი ანუ აღვნიშნე რომ ენერგოუსაფრთხოებაზე არ მისაუბრია და ქვეყანაში არსებული დამატებით 700 მეგავატის სიმძლავრის ეს ვთქვათ რესურსი, ანუ ენერგეტიკული კუთხით ამას თუ შეაფასებ, ძალიან მნიშვნელოვანი არის. ენერგეტიკული კუთხით. ასევე მე აღვნიშნე ის იმ 300 მილიონ კილოვატ-საათზე, რომელიც გავლენა, რომელზეც ენგურზე გავლენა როდესაც იქნება და ასევე თუნდაც ის 33 მილიონ კილოვატ-საათი, რომელსაც ბატონი დავით იძახის, ეს ჯამში ანუ გამოდის 433 მილიონ კილოვატ-საათი. თქვენი ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ რის ფასად ვაკეთებთ? რის ფასად? 5.84 და რა ტემპებში ვაკეთებთ? 5.84 ცენტი, რომელიც დაფიქსირებულია, რომ ამ ფასად უნდა შეისყიდოს სახალხო. დღეს იცით იმპორტის ტარიფი რა არის? აი ასევე დანარჩენი თუნდაც 133 მილიონი კილოვატ-საათი იყოს და არა მეტი. დანარჩენი მილიარდ 300 მილიონზე მეტი. ხო გითხარით მე, მილიარდი დოლარია 50 წლის განმავლობაში. ერთი კილოვატ-საათის გატარება დღეს საექსპორტოდ ღირებულება იცით თქვენ 1.2 ცენტს წარმოადგენს. აქედან შემოსავალი ქვეყნის ენერგოსისტემას და იგივე ქვეყანას მე ცოტა მეტი მეგონა ეს 1.2 ცენტია. ეს ძალიან ცოტა არის კაცო, რას ლაპარაკობ? გაგით ბატონ დავით, პესიმისტურად ხარ განწყობილი ამ მიმართულებით ეტყობა. დიახ ბატონო დავით და უკვე უნდა უბრალოდ ძალიან კარგია რომ ამ შემთხვევაში ჩამოვყალიბდით იმაზე რომ. მართალია ჩვენი გათვლებით, მაგრამ მე გარემოზე მოქმედების შეფასების ანგარიშს ვეყრდნობი. ესე იგი, ჩვენ საბოლოო ჯამში ვიღებთ 433 მილიონ კილოვატ-საათს. ოღონდ არა მხოლოდ ხუდონ ჰესიდან. ხო, არა მხოლოდ ხუდონ ჰესიდან, თუმცა აქ არის ესე ძალიან საინტერესო საკითხი. ეს არის ჰიდროელექტროსადგური, რომელიც გამოიმუშავებს მილიარდ ნახევარს. აი ამ 433 მილიონ კილოვატ-საათს გამოიმუშავებს ჟინვალი უფრო მეტს გამოიმუშავებს, უფრო სწორედ, ვიდრე ამან უნდა გამოიმუშავოს. ამ ჰიდროელექტროსადგური საქართველოსთვის ვამბობ. მე ინვესტორის მხარეს არ ვეხები, საერთოდ არც მაინტერესებს ინვესტორის სარგებელი, გასაგებია. საქართველოში საბიუჯეტო შემოსავლების სახით საქართველო მიიღებს მხოლოდ ქონების გადასახადის სახით და საშემოსავლო გადასახადის სახით თანხებს მშენებლობის ეტაპზე 26.3 მილიონ ლარს, ექსპლუატაციის ეტაპზე დაახლოებით 23 მილიონ ლარს და მოგების გადასახადის გადახდას დაიწყებს მას შემდეგ, რაც ინვესტიციებს ამოიღებს. ანუ აქ საუბარი არის 1.200 მილიონი დოლარის ამოღებაზე დამატებით საპროცენტო განაკვეთები, რომელსაც იგი შესაბამისად ბანკებისგან უნდა აიღოს. ახლა მოდი გადავიდეთ, არაფერი არ გვითქვია საერთოდ იმ ზარალზე თუ ზიანზე, რა ზიანსაც მოიტანს აღნიშნული პროექტი საქართველოსთვის და შევადაროთ, რომელი სარგებელი უფრო მეტი არის თუ ზიანი, როგორც ეს არასწორად არის. თამარი საუბრობდა მაგაზე, რომ არსად არ ჩანს სწორედ მოგებას. ხო და არა, ძალიან მარტივად გეტყვით რა. გარემოს ზემოქმედების შეფასების და აქ ყოველთვის საუბარია, რომ რეზერვუარის ზედაპირის, ანუ სარკის ზედაპირის ფართობი არის 528 ჰექტარი და შესაბამისად დატბორვის მთლიანი ზონა გამოდის 528 ჰექტარი, რაც არის ტყუილი. და პირდაპირ ვამბობ ამას, რატომ? იმიტომ რომ რეზერვუარის სარკე არის ეს. აქ არის ქვაბული. შესაბამისად, დატბორვის ზედაპირი არის გაცილებით უფრო დიდი ვიდრე 528 ჰექტარი, რაც სხვათა შორის არა აქვს შეფასებული კონსულტანტებს გარემოზე წარმოდგენილი გარემოზე ზემოქმედების შეფასების ნანგრიშის მიხედვით. იმიტომ რომ ბატონ დავით, არასწორად იძახი. რატო ვიძახი? ფერდებზეა საუბარი. სარკის ზედაპირი 528 ჰექტარი არ არის. თვითონ წერია მე სარკის ზედაპირი. მოდით, აი რა დოკუმენტებს გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს ქვეშ ხვდება 1538 ჰექტარი. ანუ 15 წერია, ნუ ესე წერია. უკაცრავად, მე ვსაუბრობ, ციტირებას ვახდენ უშუალოდ გარემოზე. აი ეხლა ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ შენიშვნები წარმოდგენილი გვაქვს და თუ გინდათ განახებთ. არა, 1538 არის ზემოქმედება ფართობის, სადაც გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში ნახსენები იყო ზემოქმედების არეალში მოქცეული ტყის ფართობი დაახლოებით 1100 ჰექტარი. ზუსტად, ეგრე. ნახსენები იყო. შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ ზემოქმედების არეალში იმას ნიშნავს, რომ აღნიშნულ ტყის ფართობს ჩვენ ვკარგავთ. ეხლა ძალიან მარტივი შედარება რომ მოვიყვანოთ. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსეთის მიერ ბორჯომ-ხარაგაულის ტყეპარკის დაბომბვის შედეგად დაზიანდა 1000 ჰექტარამდე ტყის მასივი. სახელმწიფო სპეციალური კომისია, რომელიც შეიქმნა და შეაფასა სხვათა შორის აღნიშნულ კომისიაში მონაწილეობდნენ ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციიდანაც, შეფასდა საქართველოსთვის მიყენებული ზარალი, ჯერ ერთი შეფასდა ეს ფაქტი როგორც ეკოციდი, პირდაპირ ვიტყვი, და ზარალი შეფასდა 1 მილიარდ დოლარამდე. აქ საუბარი არის 1100 ჰექტარზე. უბრალოდ რომ დავთვალოთ, იგივე რო ავიღოთ, დაახლოებით ზარალი უბრალოდ ტყის ეკოსისტემების თვალსაზრისით არის უკვე მილიარდ ჰექტარი არსებობს ტყე იქ თქვენ, ანუ ამის არეალში ესე იძახით? თუმცა მე მინდა დავაზუსტო, რომ ეს ინფორმაცია ზუსტად არ იყო დოკუმენტში მოცემული, ჩვენი სატყეო დეპარტამენტს გადაეგზავნა დოკუმენტი და მან ის კოორდინატები, თუმცა იმ დოკუმენტში წერია, მაგაში ვეთანხმები, არის დოკუმენტში ესეთი ფორმით მოცემული და იქვე წერია, რომ ანუ დაზუსტებული არ არის კიდე ეს ფართობები და ანუ ჩვენ არ ვიცით რო დაზუსტება რა ფართობზე იქნება ლაპარაკი. ეს ციფრი მე ეგ რო არ არის დაზუსტებული, მეც ვიცი, აქ უბრალოდ ციფრი, მე საერთოდ ციტირებ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშიდან, რომელზეც უნდა გაიქცეს მშენებლობის ნებართვა. ჰოლანდიელი ექსპერტების მიერაც უკვე განხორციელებული სამუშაოები ხუდონ ჰესზე საბჭოთა კავშირის დროს განხორციელებული სამუშაოები შეფასებული იქნა 178 მილიონ დოლარად, რომელიც ინვესტორს გადავეცით 1 დოლარად. პლუს ამას გადავეცით 1500 ჰექტარზე მეტი და არა ნაკლები მიწები 1 დოლარად. აქ შედის როგორც ტყის მასივები, ასევე სასოფლო სამეურნეო სავარგულებიც და იმ ხაიშელი მოსახლეობის კუთვნილი, ოღონდ დაურეგისტრირებელი, როგორც მიწის ნაკვეთები, ასევე სახლები, ყველაფერი. ანუ მე უბრალოდ ტყე იმიტომ მოვიყვანე, რომ აქ საუბარი არის. მილიარდამდე ზარალზე და პლუს 178 მილიონი დოლარის აშენებული სამუშაოებით 1 დოლარად გადავეცით ამას ინვესტორს და პრაქტიკულად ზარალის ეს მხარე რო განვიხილოთ, ძალიან მხოლოდ ეს მხარე რო განვიხილოთ და შევადაროთ იმ სასაცილო შემოსავალს, რასაც ამ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის მიხედვით, უბრალოდ ეკონომიკურ მიზანშეწონილობაზე საუბარი ელემენტარულად არის სასაცილო. ჩვენმა გადაცემამ გამოაჩინა ერთი რამ, რომ არანაირი დოკუმენტაცია დღეს მზად არ არის იმისათვის, რომ ქვეყანაში გაიცეს ნებართვა ხუდუნხესის მშენებლობაზე ერთი და მეორე გამოიკვეთა ის, რომ თავად სამთავრობო სააგენტოებსაც კი განსხვავებული მიდგომა აქვს აი ამ პროექტის მიმართ და მით უმეტეს არასამთავრობო სექტორი, როდესაც ამ აკადემიური წრეები ცალკეულ მოსაზრებას გამოთქვამენ, ციფრებიც კი სხვადასხვა გვაქვს და აღარ ვსაუბრობ უკვე ღირებულებით სისტემაზე, რაშიც უნდა გადავიდეს ალბათ ხუდუნხესი და ნებისმიერი სხვა ასეთი დიდი პროექტის მშენებლობა და ამდენად სტუდიარეს მიაჩნია საჭიროდ, რომ ჩვენ კიდე გავაგრძელოთ დისკუსიები, კიდე მოგიწვევთ თქვენ და დარწმუნებული ვარ, რომ ხვალ არ დაიწყება, არ გაიცემა ნებართვა და ზეგ არ დაიწყება მშენებლობა ხუდუნხესის, იმიტომ რომ ბოლო საჯარო გახილვამ გარემოზე ზემოქმედების შეფასებისა აჩვენა, რომ აი ძალიან ფორსირებულად მალე უნდა დაიწყოს ეს მშენებლობა, წინააღმდეგ შემთხვევაში კატასტროფული ვითარება იქნება ცალკე ინვესტორისთვის და ცალკე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დანაკარგებია და როგორც იკვეთება, ასეთი ვითარება არ არის. ჩვენ იმედს გამოთქვამთ, რომ ეს დისკუსიები უფრო ინტენსიური გახდება და ჩვენ ყოველ მხრივ შევუწყობთ ხელს, რომ თქვენთან ერთად მოვუსმინოთ ყველა ექსპერტს და ყველა ჩახედულ ადამიანს ამ საქმეში, რომ უფრო მეტი სიცხადე შევიტანოთ, ზარალი არ იყოს იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე შეიძლება მოგება ნახოს ვინმე. დიდი მადლობა, ეს იყო ჩვენი დისკუსია და ველოდებით თქვენს გამოხმაურებას ვებგვერდზე www.studio.org. მომავალ შეხვედრამდე.